ღამით ვერ ვიძინებთ, რადგან გვეშინია. შეხედეთ, შენობა ისე გამოიყურება, თითქოს ნებისმიერ წამს უნდა ჩამოინგრეს. აქედან ვინ ცოცხალი გავადა, ვინ მკვდარი, ღმერთმა იცის. ამ სიტყვებით მიმართავს მარნეულის მუნიციპალიტეტის ჯანდარის მასივში მცხოვრები ერთ-ერთი ადგილობრივი საინფორმაციო პორტალ აქტუალჯის. ამ საკითხთან დაკავშირებით რამდენიმეჯერ ვიყავით წასული მერიაში, თუმცა როგორც ჩანს არ განიხილავენ ჩვენს საქმეს სათანადოდ. ბინა ლამისაა ინგრევა. ხოლო როცა არჩევნების პერიოდია, მაშინ მოდიან და ხმებს გთხოვენ. ხომ ხედავთ, ბინა შუაზე იყოფა და ლამისაა დაინგრეს. სარდაფი კი ამაზე უარეს დღეშია. როდემდე უნდა ვიცხოვროთ შიში, ბავშვებსაც ეშინიათ უკვე. ქვემოთ რომ ჩავდივარ, ძალიან მეშინია. ზემოთ ბეტონის ნაწილი შუაზეა გაპობილი. ისეთ მდგომარეობაშია, რომ ლამის დაგვეცეს. ღამე მშვიდად ვერ გვძინავს. გარდა ამ პრობლემისა, ბევრი რამაა გასაკეთებელი. თუნდაც ეს ხე. როგორც ხედავთ, ის ახლა მოსაჭრელია, ლამისაა დაგვეცეს. ასევე 5 წუთით ვერ გავსულვართ გარეთ ჰაერისთვის. გზა საშინელ მდგომარეობაშია და როცა გავდივართ, ფაქტობრივად მტვერს ვყლაპავთ. 3 წლის წინ მივმართე მერიას. აქ მერის წარმომადგენელის სახელად იაშა ცხოვრობდა. მას თავის დროზე ყველაფერი ვანახე, სარდაფშიც ჩავიყვანე, ფოტოებიც გადავაღებინეთ, მაგრამ უშედეგოდ, ამდენი დრო გავიდა და არავინ დაგხმარებია. გამსახურდიას ქუჩის შემდეგ ჯანდარის მასივის მაცხოვრებლებიც ავარიულ ბინებზე საუბრობენ. მათი თქმით, საცხოვრებელი კორპუსები დიდი ხანია გამოუსადეგარია და მათ იძულებით უწევთ აქ დარჩენა. დაბზარული კედლები, ჩამონგრეული სახურავები და საბოლოო ჯამში დაზიანებული შენობა ადგილობრივი მაცხოვრებლების სიცოცხლეს ყოველდღიურად საფრთხის ქვეშ აყენებს. ძალიან გთხოვთ, სანამ დროა მოისმინეთ ჩვენი პრობლემა და გულთან ახლოს მიიტანეთ. ეს ბინა შესაძლოა ისე დაინგრეს, რომ ვერავინ ვერაფერი გაიგოს. როცა ოთახებში დავდივართ, იატაკი მოძრაობს. ისეთ მდგომარეობამდე ვართ მისული, რომ ცხოვრების გვეშინია ამ კორპუსში. დიაბეტის მქონე დედა მყავს. რამე რომ დაემართოს, როგორ გამოვიყვან გარეთ, როგორ გუშველი. მერიის წარმომადგენლები მოვიდნენ, შეისწავლეს ვითარება და უკან წავიდნენ. ჯერ არაფერი არ გამოსწორებულა. მოსახლეობის თქმით, არსებული პირობები არა მხოლოდ ნორმალური ცხოვრებისთვისაა მიუღებელი, არამედ შესაძლოა მძიმე ტრაგედიის მიზეზიც გახდეს. როდის დაგვეხმარებიან, ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვართ, არავინ არ გვიჭერს მხარს. მხოლოდ არჩევნების პერიოდში მოდიან ხმების მისაღებად. რამდენჯერ მივმართეთ, მიდიან, მაგრამ უშედეგოდ. კორპუსში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები ცხოვრობენ. ასევე ცხოვრობს უამრავი პენსიონერი. აქ ვეღარ ვჩერდებით. ძალიან გთხოვთ, დაგვეხმარეთ, სანამ უბედური შემთხვევა არ დატრიალებულა. გზები მაინც გააკეთონ, ხელი გვეშლება სიარულში. ან ეს ხე მოჭრან, ლამისაა თავზე დაგვეცეს. უამრავჯერ მივმართეთ ოფიციალურად ადგილობრივ მერიას, მაგრამ როგორც ხედავთ, უშედეგოდ. ისინი ამბობენ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით შესაბამისი ორგანოებისთვის არაერთხელ მიუმართავთ, თუმცა ამის მიუხედავად რეალური ნაბიჯები ჯერჯერობით არ გადადგმულა. ჯანდარის მასივის მაცხოვრებლები მოითხოვენ, რომ შესაბამისმა ორგანოებმა სასწრაფოდ მიიღონ ზომები და მინიმუმამდე დაიყვანონ საფრთხის შესაძლებლობა. მათი მთავარი სურვილია შენობის აღდგენა, გამაგრება ან ოჯახების უსაფრთხო ადგილზე გადაყვანა. ღამე ძილი გვაქვს დაკარგული შიშისგან, კედელი გაბზარულია. რამდენჯერმე მოვიყვანეთ მერიიდან და ვაჩვენეთ ვითარება, თუმცა ჯერ შედეგი არ დამდგარა. გთხოვთ, გაგვიყვანეთ აქედან, საშინელ მდგომარეობაშია ეს კორპუსი. ბინა ფაქტობრივად შუაზე არის გაყოფილი, ლამისაა დაინგრეს. უამრავჯერ მივმართეთ შესაბამის ორგანოებს, მაგრამ ჯერჯერობით არანაირი შედეგი არ არის. 4 წლის წინ განცხადება დავწერეთ ადგილობრივმა მოსახლეობამ. მოვიდნენ, ნახეს, მაგრამ არაფერი არ გაკეთებულა. მშვიდად ვერ დავდივართ ოთახებში. ყველგან ბზარებია გაჩენილი.
მარნეულში ავარიული საცხოვრებელი ბინების საკითხი ჯერჯერობით გადაუწყვეტელი რჩება. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით არაერთხელ მივმართეთ მარნეულის ადგილობრივ თვითმმართველობას, თუმცა პასუხი ვერ მივიღეთ.